დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის მთელ ტერიტორიაზე ტურისტები და მომლოცველები თავისუფლად გადაადგილდებიან. საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტებს შორის მიღწეული შეთანხმების საფუძველზე უდაბნოს მონასტრის სენაკებში ადამიანები ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე გადადიან. ცოტა ხნის წინ იქ ჩვენი გადამღები ჯგუფიც იმყოფებოდა და ახლა თემაზე სასაუბროდ ეკა გაგვაგვერთვება. ეკა, ბოლო დღეების განმავლობაში ჩვენ ვიცით, რომ მონასტერში მხოლოდ სასულიერო პირებს აძლევდნენ გადასვლის უფლებას. დღეს თქვენ რამდენად თავისუფლად მოახერხეთ ტერიტორიაზე შესვლა? დღეს ჩვენ დილიდან ვიმყოფებით დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსში. საქართველოს-აზერბაიჯანის საზღვართან ჩვენ ავედით ჩიჩხიტურის ეკლესიიდან გავიარეთ მთელი საზღვრის სასაზღვრო ზოლი და უპრობლემოდ მივედით უდაბნოს მონასტრის იმ კელიებამდე, სადაც 6 მაისის შემდეგ შესვლა უკვე შეზღუდული იყო. თუმცა გუშინ ორი ქვეყნის პრეზიდენტების შეხვედრისა და შეთანხმების შემდეგ ეს შეზღუდვა მოიხსნა და იქ ნებისმიერ მსურველს უკვე თავისუფლად შეუძლია ასვლა იმ ტერიტორიას. აკონტროლებენ ერთდროულად ქართველი და აზერბაიჯანელი მესაზღვრეები. უდაბნოს კელიები დღეს პირველმა მოინახულა ისტორიული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკა ვაჩეუშვილმა თანამშრომლებთან ერთად ისტორიული ძეგლის მდგომარეობა შეისწავლა. პრეზიდენტების დონეზე გადასტა, რომ ეს შეუძლო რეჟიმში იმუშავის ფაქტურად გაიხსნება, ის დაბრკოლებული რომლებიც იყო ეს ბოლო დღეების მანძილზე მოხსნილი, აქ ყველა შეუძლია ნებისმიერ ადამიანს მობრძანდეს ტურისტს, დამკვირვებელს, მოყვარულს, რა ვიცი, ყველას. და ნახოს დაწყებული წამებული ის კომპლექსი და მთელი უდაბნოს ქედი გადაიაროს და ეს შესანიშნავი ფრესკები და მთლიანად გენიალური ბუნება იხილოს რამდენ გზისთაც უნდა მოვიდეს და დატკბეს აქაურობით. ძალზედ მნიშვნელოვანია, როდესაც ორი ქვეყნის პრეზიდენტი გუშინ შეხვდნენ ერთმანეთს პირისპირ და სწორედ მათი საუბრის ძირითადი ნაწილი დაეთმო სწორედ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის საკითხს. ჩვენ დღეს უკვე აბსოლუტურად თავისუფლად შემოვედით ამ მონაკვეთში. ჩვენს გარდა აქ მომლოცველებიც იყვნენ, ყველამ კარგად ნახეთ. საერთოდ ოდითგანვე ჩვენი მეცნიერები მრავალი ათეული წლების განმავლობაში სწავლობდნენ და მეც ვარ ერთ-ერთი მონაწილე ამ ექსპედიციებისა და პერიოდულად იყო ხოლმე ესეთი რაღაცა მცირე გართულებები, რომელსაც არავით არ ესეთი დიდი პრობლემური ხასიათი არ ქონია. ჩემი უკანასკნელი ყოფნის შემდეგ აქა დიდი ცვლილებებს მე ვერ ვხედავ, არ არის ესეთი განსაკუთრებით დაზიანებული, ნუ საერთოდ ბევრი რაღაცა მისახედია, მაგრამ მაინც რესტავრირებული არის ეს თავის დროზე, ამაგრებული არის და ინარჩუნებს ჯერ კიდევ ესე იგი სახეს. ანუ დამაკმაყოფილებელი მდგომარეობაა. უდაბნოს მონასტრის მიმდებარე ტერიტორიაზე შესვლა თავისუფლად არის შესაძლებელი როგორც სასულიერო პირებისთვის, ისე მომლოცველებისთვის და ტურისტებისთვის. იქ ყოფნის დროს ჩვენ არაერთი ტურისტი ვნახეთ. თავისუფლად შემოხვედით ამ ტერიტორიაზე? დაბრკოლების გარეშე ჩვეულებრივად გამოიარეთ ბილიკი, ხო? რომელი გზით მოხვედით? აი აქედან. ამოვედით ჩვეულებრივად, რომელი გზაც მოდის. ხელი ხომ არ შეუშლიათ თქვენთვის იმას ფაქტობრივად. უპრობლემოდ ამოხვედით? არ არანაირი დაბრკოლება არ შეხვდათ, ხო? ეს არა. მე შეგახსენებთ, რომ გუშინ ორი ქვეყნის პრეზიდენტებს შორის მომხდარი შეთანხმების შედეგად დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის იმ ტერიტორიაზე, სადაც შესვლა შეზღუდული იყო, ეს შეზღუდვები მოიხსნა და ნებისმიერ მსურველს იქ გადაადგილება უკვე თავისუფლად შეუძლია. დავით გარეჯიდან ეკა გაგვაგვერთვებოდა. მე კი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ გადაწყვეტილება დავით გარეჯის ტერიტორიაზე ტურისტების თავისუფლად გადაადგილების შესახებ საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების მოლაპარაკების შედეგად გადაწყდა. დავით გარეჯა მიხელ სააკაშვილისა და ილჰამ ალიევის საუბრის ერთ-ერთი მთავარი თემა იყო ჩიკაგოს სამიტის გახსნამდე გამართული შეხვედრის დროს. პირველი განცხადება მიღწეული შეთანხმების შესახებ პრეზიდენტების შეხვედრის დასრულებისთანავე საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრმა გააკეთა. გადაწყვეტილების შესახებ ისაუბრა საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციის და ანალიზის დეპარტამენტის უფროსმაც. შოთა უტიაშვილის თქმით, ქართული მხარე იღებს ვალდებულებას, რომ მომლოცველები მონასტრის საზღვრებს არ გაცდებიან და აზერბაიჯანის ტერიტორიის სიღრმეში არ შევლენ. ამ საკითხზე შინაგან საქმეთა სამინისტროს სასაზღვრო პოლიციის უფროსი ზაზა გოგავა და მისი აზერბაიჯანელი კოლეგა შეთანხმდნენ. დასრულდა საქართველოს და აზერბაიჯანის პრეზიდენტების შეხვედრა ერთ-ერთზე. საუბრის უდიდესი ნაწილი დაეთმო იმ მოვლენებს, რაც დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ნაწილის გარშემო განვითარდა და საზოგადოების შეშფოთება გამოიწვია. საქართველოს ხელისუფლება, საგარეო საქმეთა სამინისტრო ამ წუთში მუშაობს უპირველეს ყოვლისა იმაზე, რომ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის სრულიად ყველა ნაწილთან საქართველოს მოქალაქეებს ყოველთვის
ყოველ დროს შეეძლოთ შეუზღუდავად ყოველგვარი შეზღუდვების გარეშე მისვლა. რაც შეეხება ამ მონასტერის საბოლოო სტატუსს, გასაგებია ჩვენ ამ მიზანს ვისახავთ და ეს საკითხი გადაწყდება წყნარი მეთოდური ნაბიჯ-ნაბიჯ მუშაობით, რომელსაც ჩვენ აზერბაიჯანელ კოლეგებთან ერთად ვაწარმოებთ სასაზღვრო კომისიის ფარგლებში. შიკაგოში გაიმართა საქართველოსა და აზერბაიჯანის პრეზიდენტების შეხვედრა. პრეზიდენტმა დაავალეს სასაზღვრო უწყების ხელმძღვანელებს გადაესწრათ გარეჯის საკითხი. სასაზღვრო უწყების ხელმძღვანელები შეხვდნენ ერთმანეთს და გადაწყდა, რომ ვიდრე არ მოხდება საზღვრის საბოლოო დელიმიტაცია, იქამდე აზერბაიჯანელი მოსაზღვრეები დაუშვებენ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსის ამ მონაკვეთსაც, ამ სრულ მონაკვეთსაც საქართველოს მოქალაქეებს, მათ შორის სასულიერო პირებს, უცხოელ ტურისტებს შეუზღუდავად უკვე დღეიდან საქართველოს მთავრობამ აიღო გარანტია, რომ ეს პირები არ შევლენ აზერბაიჯანის ტერიტორიის სიღრმეში. მანამ სანამ ეს საკითხი, ანუ დელიმიტაციის საკითხი საზღვრის ამ მონაკვეთში დავით გარეჯის კომპლექსის ამ მონაკვეთში საბოლოოდ გადაწყდება, მანამდე ყველა ადამიანს ექნება შესაძლებლობა, რომ მოინახულოს ეს ნაწილიც დავით გარეჯის კომპლექსის და ჩვენ ვიმუშავებთ იმაზე, რომ საერთოდ დელიმიტაციის პროცესი საქართველოსა და აზერბაიჯანის შორის ამ ორ მეგობარ ქვეყანას შორის დასრულდეს, მოგეხსენებათ 66% საზღვრის არის დელიმიტირებული და ჩვენი ამოცანაა, რომ დელიმიტაცია სრულთლიანად დასრულდეს.